მოზაქნაყურებელთა თეატრი პრემიერისთვის ემზადება პაოლო ჯენოვეზეს კინოსცენარი „იდეალური უცნობები“ ამჯერად გიორგი სულთანიშვილმა აქცია სპექტაკლად. აკრძალული სიყვარულიდან და ღალატიდან იდენტობასთან და სოციალურ ნორმებთან ბრძოლამდე. იუმორისა და დრამის ურთიერთობამდე აუდიტორიას დააფიქრებს ცხოვრებაში პატრიოტიზმისა და ტყუილის ბალანსი. ნახოთ სიუჟეტი. Selfie-დან უნდა დავწერო ყველა ვარიანტში 1, 2, 3 პაოლო ჯენოვეზეს „იდეალური უცნობები“ მოზარდ მაყურებელთა თეატრის სცენაზე 15 მარტიდან გაცოცხლდება. შეკვეცა ტექსტის ჩვენზე მორგება, ცოტა ქართული რაღაც დეტალების ჩამატება ძალიან ცოტა, მაგრამ მაინც თეორი ერთად შევკარით, რომ ეს იყოს თეატრალური სპექტაკლი და არა კინოსცენარის მიხედვით აწყობილი სპექტაკლი. სპექტაკლი უცნობები ადამიანთა კავშირის სირთულეებზეა აგებული და მათ ყოველდღიურობაში ციფრული ტექნოლოგიების როლს უსვამს ხაზს. ყველასთვის ეს არის მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი ატრიბუტი, მნიშვნელოვანი ნივთი. და სულ თან გვაქვს, სულ ახლოს გვაქვს და ძალიან მნიშვნელოვანია და მე ურთიერთობებში ცოტა რაღაც პრობლემები შეიძლება გაჩნდეს, შეიძლება პირიქით. მოვუმატოთ ხმას. სიუჟეტი თანამედროვე თაობისთვის კარგად ნაცნობ სიტუაციებს წარმოაჩენს. სადილად შეკრებილი მეგობრები გადაწყვეტენ ერთმანეთს გაუზიარონ ყველა ზარი და შეტყობინება, რაც იმ საღამოს მათ მობილურ ტელეფონებში დაფიქსირდება. სწორედ აქ იწყება გაურკვევლობა და მეგობრებს შორის დამალულ საიდუმლოებებსაც ეხდება ფარდა. არა, ვერ გავიგე, რატომ ყავს ჩაწერილი როგორც ივანო? იმიტომ რომ ასე ქვია, აბა როგორ უნდა ჩამეწერა? ვარ. ჩემი პერსონაჟი ლეო არის ერთ-ერთი ადვოკატი, რომელსაც ყავს ცოლი და ორი შვილი და ერთ მშვენიერ დღესაც მიდის თავიანთ ახლო მეგობრებთან დროის გასატარებლად. აი ხომ ხედავ, მათი ნომერიც კი არ შემინახავს. დედა შემიგიდა საფილან და მომეცა შესაძლებლობა დავკვირვებოდი სხვადასხვა ცოლ-ქმარს, მათ ურთიერთობებს, რას არაჩენენ, რას მალავენ და აი ყველაზე საუკეთესო ვერსიები, ასე ვთქვათ, შევითვისე ამ ლეოსთვის, რათა უფრო საინტერესო პერსონაჟი ყოფილიყო. მე არ ხსნი, ყველაფერს მიდი. ნდობა, ღალატი, ერთმანეთის მიღება და სოციალურ ნორმებთან ბრძოლა. ეს იმ თემების მცირე ჩამონათვალია, რასაც საათნახევრის განმავლობაში სპექტაკლის ემოციურად დატვირთულ ეპიზოდებში იხილავს მაყურებელი. ივანო 7 თვის განმავლობაში ძალიან სუყე იყო ეს სამუშაო პროცესი და ყველამ თითქოს რაღაცნაირად ძალიან გავითავისეთ ჩვენი პერსონაჟები და გავიცანით კარგად. იმდენად კარგად გავიცანით, რომ უკვე შეგვეძლო აი სცენაზე რომ ვდგავართ, ერთმანეთს ველაპარაკოთ, ნამდვილად ველაპარაკოთ და იქ ვიყოთ იმ პროცესში ჩართული და ის საათნახევარი ვიცხოვროთ სცენაზე. 7-თვიანი მზადების შედეგს მოზარდ მაყურებელთა თეატრის დასი რეჟისორ გიორგი სულთანიშვილის ხელმძღვანელობით 15 მარტს წარუდგენს ქართულ პუბლიკას. მაისში კი სპექტაკლს საერთაშორისო ფესტივალზე ანტალიაში უმასპინძლებენ.